Moskovis საკონსტიტუციო სასამართლოში დღეს დედაქალაქში მასობრივი აქციების დროს დარღვევების საკითხს განიხილავენ. Ერთ-ერთი მთავარი განსახილველი თემა მომიტინგეთა რაოდენობის საკითხია. Საქმე ეხება მიტინგის სანქცირების დროს მითითებულ ადამიანთა და აქციაზე რეალურად მყოფთა რაოდენობის შეუთავსებლობას. Სახელმწიფო სათათბიროში კი მიტინგებთან დაკავშირებულ ჯარიმებზე განსახილველი საკითხი მომდევნო კვირისთვის გადაიდო. Ამ ეტაპზე ცნობილია ის, რომ წესრიგის დარღვევის შემთხვევაში მოქალაქე 5000-დან მილიონ რუბლამდე, ხოლო ოფიციალური პირები 50000-დან მილიონ ნახევარ რუბლამდე ბლამდე დაჯარიმდებიან. Ამ დროისთვის მოსკოვის წინასწარი დაკავების იზოლატორში რჩებიან ოპოზიციური ფრთის წარმომადგენლები სერგეი უდალცოვი და ალექსანდრე ნავალნი, რომლებსაც საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაცია Amnesty International-ის სინდისის პატიმრებად მიიჩნევს. ორგანიზაციის რუსული განყოფილების ხელმძღვანელი სერგეი ნიკიტინი თვლის, რომ ორივე პოლიტიკოსი ციხეში იმის გამო მოხვდა, რომ ისინი საკუთარი კონსტიტუციური უფლების გამოყენებას შეეცადნენ. Udalcovis da Navalnis mzgavsat policiastan da umorchileblobis mizezit Kushin opozitsiis ert-erti lideri Ilia Iashinits daakaves.